საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტის სამედიცინო კორპორაცია ევექსის სტუდენტურ პროგრამაში ჩაერთო. საზოგადოებასთან ურთიერთობის და კარიერული განვითარების ცენტრის ორგანიზებით გაიმართა შეხვედრა ევექსის წარმომადგენლებსა და სტასულ სტუდენტებს შორის, სადაც სტუდენტებმა იმ პროგრამების შესახებ მოისმინეს ინფორმაცია, რომელსაც მათ ევექსის თავაზობს. კერძოდ, ევექსის სტუდენტებს თავაზობს სადაზღვევო პაკეტს, რომლითაც სტუდენტები მიიღებენ დამატებით ფასდაკლებებს იმ სერვისებზე, რომლებიც არ ფინანსდება. Წარჩინებული და აქტიური სტუდენტები ჩაერთვებიან ევექსის სტიპენდიის პროგრამაში. ევექსი აძლევს დასაქმების შანს არამხოლოდ სამედიცინოს, არამედ ნებისმიერი სკოლის სტუდენტს და კურსდამთავრებულს. პროექტი სამედიცინო კორპორაცია ევექსის სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ხორციელდება. სამედიცინო კორპორაცია ევექსი თანამშრომლობს დავით აღმაშენებლის უნივერსიტეტთან. მოხარულები ვართ, რომ გაფორმდა ჩვენ შორის მემორანდუმი და ჩვენი თანამშრომლობა გულისხმობს სამედიცინო კორპორაცია ევექსის სტუდენტურ პროგრამაში თქვენი უნივერსიტეტის ჩართულობას. დღეს გავაცანით სტუდენტებს ინფორმაცია ამ პროექტის შესახებ, ზოგადად რას გულისხმობს და რას მოიცავს. ევექსი თავაზობს სტუდენტებს აბსოლუტურად უფასოდ განახლებულ საყოველთაო დაზღვევის პაკეტს, რომელსაც ძალიან ბევრი უფასო ბენეფიტია სტუდენტებისთვის. პროცესებია სტუდენტებზე მორგებული და რაც თავარია, გათვალისწინებულია მათთვის ძალიან ბევრი ფასდაკლება. ასევე პროექტი გულისხმობს სტიპენდიას, დასაქმების მიმართულებას სტუდენტებისთვის და ძალიან ბევრ საინტერესო აქტივობას და ღონისძიებას პირდებით მთელი წლის განმავლობაში, ასე რომ ყველა სტუდენტს მოუწოდებთ ჩაერთონ ამ აქტივობებში და ღონისძიებებში და გამოხატონ მეტი ინტერესი, რომ ითანამშრომლონ სამედიცინო კორპორაცია ევექსთან. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებულ წელს რაც დავარია. დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში მობრძანდნენ კლინიკა ევექსის წარმომადგენლები, რომლებმაც წარმოგვიდგინეს პატარ-პატარა შემოთავაზებები დაფინანსებებთან და სტიპენდიებთან დაკავშირებით, ასევე ახალი პირობები დაზღვევებთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი ძალიან სასარგებლოა მთლიან უნივერსიტეტისთვის, ასევე თითოეული სტუდენტისთვის. საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელობის უნივერსიტეტში დღეს მობრძანებული იყვნენ ევექსის კლინიკიდან წარმომადგენლები და შემოგთავაზეს სტაჟირების პროგრამა საყოველთაო დაზღვევის შესახებ გაგვაცნეს ინფორმაციები და ძალიან მოგვეწონა. სტუდენტებისთვის აუცილებელია ეს პროგრამები, რომ იცოდნენ, ანუ რა ეკუთვნით სახელმწიფოსგან უფასოდ და ანუ ძალიან საჭირო ინფორმაცია მივიღეთ დღეს ამ ყველაფრის შესახებ.